დასაქმების აგენტოებზე განთავსებული ვაკანსიების რაოდენობა იზრდება. PMCG კვლევითი ცენტრის დასაქმების ტრეკერის მიხედვით, მიმდინარე წლის თებერვალში ჯობჯიზე 7000-მდე ვაკანსია გამოქვეყნდა, რაც გასული წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელს 3.2%-ით აღემატება. 3.4%-ით გაიზარდა და 41526 მიაღწია ვაკანსიების რაოდენობამ 2023 წლის სექტემბრიდან 2024 წლის თებერვლის ჩათვლით. მათგან ყველაზე მეტი 1857 ვაკანსია გაყიდვების კატეგორიაში გამოქვეყნდა. ადმინისტრაციის მენეჯმენტის კატეგორიაში გამოქვეყნებული ვაკანსიების რაოდენობა 9902-ს, ხოლო ფინანსებისა და სტატისტიკის კატეგორიაში მაჩვენებელმა 7683-ს მიაღწია. ადმინისტრაცია და მენეჯმენტი და ასევე გაყიდვები და შესყიდვები არის ის ორი ყველაზე მნიშვნელოვანი და დიდი კატეგორიები 1700-1700 ვაკანსიით. ვხედავთ, რომ IT-ს სექტორში დასტაბილურდა ვაკანსიები ჩვენ ბოლო ორი წლის განმავლობაში ძალიან აქტიურად ვადევნებით თვალს ყოველთვიურად ვაკანსიების ზრდას ამ სექტორში და ახლა დაახლოებით 250-300-ის ფარგლებში მერყეობს ბოლო 6 წლის განმავლობაში და სტაბილურად არის უფრო და ტრანსპორტის და ლოგისტიკის სექტორიც მსგავსად დასტაბილურდა. მნიშვნელოვანია, რომ იმ ადამიანების რაოდენობა, რომლებიც 600 ლარამდე თვიურ ხალფას იღებდნენ, 3.4%-ით შემცირდა და მთლიანად დასაქმებულების კატეგორიაში 15.8%-იანი წილი დაიკავა. 9% გაიზარდა მათი რიცხვი, ვინც 9600 ლარზე მეტ თვიურ ხალფას იღებს. 25%-იანი წილი კი იმ ადამიანებს უჭირავთ, რომლებსაც 2400 ლარზე მეტი შემოსავალი აქვთ. 2400 ლარზე მეტი ვისაც აქვს ხელფასი, ასეთი ადამიანების ჯგუფი 25%-ს მიაღწია, რაც დაახლოებით 5.1%-ით მეტია შეშენდელზე და ამავდროულად 600 ლარზე ნაკლები ვისაც აქვს ასეთმა ჯგუფმა 16%-ს მიაღწია, რაც არის ნაკლები 3.9%-ით შეშენდელ მაჩვენებელზე. ანუ ეს საკმაოდ ისეთი მრავალისმეტყველი სტატისტიკა, რადგან გვეუბნება, რომ შეშენდელთა შედარებით გაზრდილია საშუალო ხელფასი ასე საკმაოდ და ის ადამიანები, რომლებიც დაბალ კატეგორიაში იყვნენ, ასე ვთქვათ, აინაცვლეს შემდეგ უფრო მაღალ კატეგორიაში და ამის გამო ხედავთ ერთ კატეგორიაში შემცირებას მეორეში ზრდას. ასევე 9600 ლარზე მეტი ვისაც აქვს ხელფასი, ესეც 2.3%-ი იყო ამ ადამიანების და 0.5%-ით ესეც განზრდილია. მიმდინარე წლის ორთვიან მონაცემებზე დაყრდნობით ვაკანსიების 5%-იან ზრდაზე საუბრობენ დასაქმების პორტალ HRG-შიც. ყველაზე აქტიურ სექტორებად საბანკო, ჰორეკა და გაყიდვები რჩება. აქვე საინტერესოა, რომ ცირედი კლება შეინიშნება IT მიმართულებაში. HRG-ზეც სასახად გაზრდილია ვაკანსიების რაოდენობა, თუმცა რომ გააშორდა, რომ გასულწოს, რა თქმა უნდა, ეს ზრდა საკმაოდ დაახლოებით 5-10%-იან ზრდაზეა საუბარი. ძირითადად რა სექტორები, ნუ საბანკო სექტორი სტანდარტულად არის და ლიდერი ამ კუთხით, ისევე როგორც გაყიდვების მიმართულება და ჰორეკა. საჭირო რაოდენობით შესაბამისი კადრების არარსებობის გამო რიგი სექტორის წარმომადგენლები წელს უცხოელი მუშახელის აქტიურ შემოყვანას განიხილავს. უფრო მაღალ განვითარებული სამყარო კი ბოლო პერიოდში ყოველდღიურ ცხოვრებაში ხელოვნური ინტელექტის გამოყენებაზე საუბრობს. საერთაშორისო სავალუტო ფონდის ბოლო მოხსენებით ხელოვნური ინტელექტის ზრდამ შესაძლოა გლობალურ სამუშაო ადგილების 50%-ზე იქონიოს გავლენა. სამუშაო ადგილები სულ უფრო ხშირად ჩანაცვლდება დაუღალავი და იაფი მუშახელით, რობოტებით. საკონსულტაციო და რეკრუტინგული კომპანია ინსორსის მართული პარტნიორი BMG-სთან ამბობს, რომ სოფლიო ამ ეტაპზე ამ პროცესის განვითარებაზე ხარჯავს რესურსს. ათვისება კი მომდევნო წლებში დაიწყება. ნაკლებად მოსალოდნელია, რომ საქართველო მათ რიცხვში უახლოეს წლებში მოხვდეს. რა თქმა უნდა, მოხდება შეცვლა ისეთი საქმეებისა, რომელიც არის მარტივი, რომლებსაც ადამიანები არც თუ ისე დიდი ინტერესით და სურვილით მუშაობდნენ, რომელსაც სინონიმად ისევე დაბალანაზღაურებად სამუშაოებად მოვიაზრებ. მე ვფიქრობ, რომ ხელოვნური ინტელექტი, ზოგადად და ის ახალი ტექნოლოგია იმდენად განვითარდება, რომ მისი ათვისება თითქმის ყველა სფეროში მოხდება, ისეთ სამუშაოებზე, როგორიც მომსახურება, როგორიც გაყიდვები და სხვა შორის, რა თქმა უნდა, პროდუქტების ან სერვისების შექმნა. კომპანიები, ლიდერ საკონსულტაციო კომპანიებს უხდნენ ძალიან დიდ თანხას იმისთვის, რომ მიეგნოთ, სად არის მაგალითად ბევრი ბიუროკრატიული პროცესი ან სამუშაო, რომელიც ბიზნესს არ სჭირდება. აი ამის გაგრძელება არის იმ სამუშაოების ტექნოლოგიების ჩანაცვლება, რომელიც ბიზნესს ნამდვილად არ სჭირდება. ჩვენი მდგომარეობა აი ამ ემაში, რაღაცა დიდ ორომ ტრიალში არის შემდეგ, რომ ჩვენ ვართ ჯერჯერობით გარკვევა შეჩვევის ეტაპზე. ყველა
არავანარი უტრირების გარეშე, იმიტომ რომ ნელ-ნელავს სწავლობთ, რომ რასაც შემოგთავაზებს, იმისი კოპირება პირდაპირ არ შეიძლება, ან როგორ უნდა მიეცეთ დავალება. თვითონ ამ პროდუქტის განვითარებაზე რამდენიმე ტექ კომპანია უკვე მუშაობს და ძალიან მომწონს ის, რომ ქართულ ენაზე უნდა ისაუბროს, ეს ამბიციაც გვაქვს. სექსტატის ბოლო მონაცემები 2023 წლის მეოთხე კვარტალში საქართველოში უმუშევრობის დონე წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 0.7% შემცირდა და 15.3% შეადგინა. საანგარიშო პერიოდში 2022 წლის მეოთხე კვარტალთან შედარებით დაქირავებულთა რიცხოვნობა 74.300 კაცით გაიზარდა და 958.400 მიაღწია, ხოლო თვითდასაქმებულთა რიცხოვნობა 1.6% შემცირდა და 413.800 განისაზღვრა.